მას განსაუბრისი. იყო იპატარა ხარვეზი, რაც მე პირადა შემიშალა, ფიამსიალდა და მეგონა რომ ამის გამო ძალიან გამაკრიტიკებდნენ. ცოტა იყო შოკი მან. თითი ვარ მაყოფილი პირველად. თითი ვარ მაყოფილი. ნუ ვიცი, ამიტომ რომ ახლა კარგად გაარსა და ვარლებას თავი. აუ, რამდენიცად ხლიანი კვირა ვიწვალეთ და ხან ამას ხარი ამოვარდა კი არა, ხარი ტკირო და ხან თეზო ტკირო და ხან წელი ტკირო. ყველაფერი არ მაინტერესებს. ამ ნომერის განმავლობა შესამჯერ კვდებოდა და 4 ჯერ ცოცხლდებოდა. კარგი იყო, მეგონი კი ნამდვილად. და ნუ რაღაცები არის გამოსასწორებელი შემდეგი ტურისტვის. კიდევ უფრო ბევრი რამ მოგვ სასწავლი და გამიმართლა მეწყვილეში და რა ვიცი, დავიმედია ყველაფერი კარგად იქნება. ეს იყო ძალიან გიორგიში და ფიქრობ რომ ეს ნომერი ნამდვილად შედგა. ფავორიტი ახლა ამერ ახლა რასაც ვაკვირდები ჩემი განმოსახედიდან. ბოდიალობს რაღაცას გიორგი გარბუნია ჩვენი დღევანდელი ჩელენტანო ანუ არე ჩეულებრივად იცეკვა ცოტა გაბრაზებული იყო მაგრამ შენ ამაზე იყო გაბრაზებული თორგანაცეკვაზე. მე ახლა აღარცალია ბრიტანეთში მივდივარ და ბაბი გადაღებული და ფინალზე აუცილებლად დავბრუნდები. ძალიან მოგხვდა თქვენი რა არის. აუცილებლად გამომასწორებ შემდეგ ციკლში რა შენიშნებით მივიღე. თემთვის ძალიან ახალია ეს ყველაფერი და რაღაცა ბევრი რაღაცის დამახსოვრება და სწავლა მიწევს, ისე არ გამოდის. თუმცა რა გამოვა. რასაც ამ კვირაში ვუყურე, თათიამ რაც იშრომა და თავი დააკლოს სრული ამსახურებით, დღევანდელი ეს შედეგი როგორც თათიამ ისეკვა არის შეუძლებელი, დაუჯერებელი და თათიამ მადლობა. ხოჩავი ხარ, ძალიან კარგი ხარ და უამრავ წარმატებას გისურვებ გულს. მაქსიმალურად ვეცადე რომ სახასიათო ნომერი ყოფილიყო და ეს დრამა გადმოგვეცა და მაყურებლის დამსწრების საზოგადოების რეაქციით მე მგონი ნამდვილად გამოვიდა. პირველ ის რომ როგორც წინაზე ყოველ საუბრისობდი და ეხლა ცოტა ვთქვირო კიდევ უფრო მეტი შეგვიძლია და არ ვარ მოყოლილი შეიძლება კულებზე ვიტყვი რომ ცხენს მართლა არ მოყოლილი და მადლობა. Nice also. ესეთი კარგი სეზონი იშვიათად მახსოვს, განსაკუთრებულად მართლა კარგი სეზონია და რაც თავარია, ყველა მონაწილე ტურიდან ტურამდე იზრდება. ფავორიტი ყვილები მყავს, მაგრამ ფასები გავებ მაინც. გამარჯვებას, რა ვიცი, ყველას ვერ უსურებ, მაგრამ დარწმუნებულია რომ ნამდვილად ღირსეული მონაწილე მოიგებს. დღეს ნამდვილად პატივი გვაქვს, რომ სტუმრად ყავდეს დინა კაროლე, ერთ-ერთი ყველაზე ესე თქვათ სალამი ყველას. სუპერსტარი არის რა, ყველაზე პოპულარული ადამიანი არის უკრაინაში, არა მარტო უკრაინაში და მე მიხარია რომ ჩვენ პროექტს პატივი აქვს უმას ფინძლოს სიმღერა. ნახა სამბა და ლახეთ. მე მგონი ბოლომდეც მივალთ რა. ეს რა იყო საერთოდ? ურთულეს ისეკვა არის და ბოლო მომენტამდე რატო გვემართება ხოლმე ეს? არ ვიცი, სუბული გვისკდება ხოლმე, გამოვა, არ გამოვა, წინას არ დანამდვილებით არაფერი არასოდეს არ ვიცით ხოლმე და ძალიან ვეცადეთ და რაც იყო, ამით მე ძალიან გმაყოფილი ვარ. ამიტომ ყველაფერი იქნება კარგი. ეს ცეკვა და ასე მალე ვერ ისწავლი, მაგრამ ამისთვისაც აი ძალიან მართლა ცოტა დრო მქონდა, მაგრამ აი კარინა, აი ყველა იმ დროის მონაკვეთს, რომელიც თავისუფალი მქონდა, აი ბოლომდე, აბა ხელი, აბა თავი, აბა ის 1-2 ფეხი, ხუსლი, წვერი, აი თავიდან ბოლომდე დეტალურად მეხმარებოდა. ძალიან დიდი მადლობა კარინას და რა ვიცი. ნუ მე კი არა კაცო, ისეთი ვარსკვლავები გავარდნენ, რომლებიც მაგრად ცეკვავდნენ მეორე, მესამე ტურიდან, რომ მე მეოთხე ტურში გავარდი და ამიტომ კიდე წინ ვარ რაღაცე ზოგიერთ. მოკლედ ხუმრობა იქით იყოს და რა ვიცი, ძალიან მაგარი პროექტია. ხო მე არსად არ მივდივარ აკუჩები იმეთ. ყოველდღე ამათთან ერთად ვიქნები მაინც, ასე რომ ვერც მივხვდები რომ გასულიორ. უბრალოდ იზღელვა აღარ მექნება რაც ეთერში იყო და ძალიან სასიამოვნო იყო ამ პროექტში მონაწილეობა. ძალიან საინტერესო ტური გამოვიდა, სოფლიო ჰიტები და სხვათა შორის
აი დღეს შესამჩნევი იყო, რომ ყველა წვილმა დაიწყო გაცილებით უფრო მეტი ცეკვის ჩვენება, რაც გვახარებს ყველა. სანახაობრივად ძალიან კარგი იყო, ნუმრები იყო ძალიან ლამაზი, რასაკურველია. გულდასაწყვეტია ყოველთვის, როდესაც უკვე ვიღაცა ტოვებს. თუმცა ვფიქრობ, რომ ჯამში ესეთერი კარგად შედგა და უკვე ველოდებით მომავალ კვირას, რაც წარმოგვიდგენენ ჩვენი კონკურსანტები.